ხულოს მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობაზე დამაგრებული დროშები ოპოზიციის კრიტიკისაგან იხდება. პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი საქართველოს და ავტონომიური რესპუბლიკის დროშების მდგომარეობის გამო ადგილობრივ გამგეობას უპასუხისგებლობაში ადანაშაულებს. კახა დეკანაძის მტკიცებით, დროშების სიძველისგან არის დაფლეთილი და დაბინძურებული. ოპოზიციის ბრალდებას დღესვე გამოიხმაურდნენ მუნიციპალიტეტის გამგეობაში. აქ აცხადებენ, რომ დროშების დაზიანება ბოლო დროს განვითარებულ უამინდობას უკავშირდება. უწყება ძველ დროშებს ახლით დაუყოვნებლივ ჩაანაცვლებს. Როგორც ცემს პატრის ეროვნულ სახელმწიფო დროშას და ასევე ავტონომიური რესპუბლიკის დროშას. ეს ზუსტად მათი უნარობა და აი ამ საკითხთან დაკავშირებით მოუწოდებ ყველა ნებისმიერ ასამთავრებს, ყველა იმ ორგანიზაციებს, რომ პასუხი აგებიონ დღევანდელ ადგილობრივ ხელისუფლებას დროშის პატივცემულობის გამო. განასწრული ვერტიკულის განმავლობაში არის სტიქია, შესაბამისად მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობაზე დღეს უკვე გამოჩნდა, რომ არის დროშა დაზიანებული. მოგეხსენებათ, წვიმაში დროშა არ ფრიალებს, დღეისათვის უკვე აღნიშნული პრობლემა აღმოფხვრილია და შეცვლილია დროშა.